ახალციხის ავტოსადგური. ეს ის ტერიტორია, სადაც მაწანწალა ძაღლებს ყოველდღე შევხვდებით. ისინი საფრთხეს უქმნიან ფეხით მოსიარულეებს, განსაკუთრებით კი ბავშვებს. ხშირია დაკბენის შემთხვევებიც. ახალციხეში მაწანწალა ძაღლების პრობლემა ყველა მცხოვრებს აწუხებს. ადგილობრივები ამბობენ, რომ გადაადგილება ცენტრალურ კუჩებში განსაკუთრებით დილის საათებშია შეუძლებელი. მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლებისგან დახმარებას ითხოვს. ქალაქში ძალიან ბევრი მაწანწალა ძაღლი დადის, ძალიან. ასპინძის ქუჩაზე, რუსთაველის ქუჩაზე, რომ მიდიხარ უნივერსიტეტის გზაზე, დილით ხალხი მაგ დროს უფრო მოძრაობს. ვერ გაივლი, ან ქვა უნდა გეჭიროს, ან ჯოხი უნდა გეჭიროს, რომ მიაროდა. ნაც ახალციხეში ძალიან ბევრ სტუდენტს გვიწევს ცხოვრება. მე პირადად 9 აპრილზე ვცხოვრობ, დილით როდესაც ვიღვიძებთ ხოლმე და გამოდივართ უნივერსიტეტის წასასვლელად, ძალიან ბევრი ძაღლია. ბევრჯერ ყოფილა ესეთ შემთხვევა, რომ ქუჩაში გამოკვიდებია კიდე ძაღლები და დაკბენის საშიშროება ყოფილა. კლინიკა იმერში, თებერვლის-თვეში მაწანწალა ძაღლის დაკბენის გამო 9 პაციენტმა იმკურნალა. მედიკოსები მოსახლეობას ურჩევენ, რომ დაკბენის შემთხვევაში სამედიცინო ცენტრს აუცილებლად მიმართონ. უზომწოვეს მე დაკბენილი ადამიანმა დროულად უნდა მიმართოს სამედიცინო დაწესებულებას, რადგანაც უახლოეს პერიოდებში ჩატარებული აცრები არის გარანტია იმის, რომ ადამიანი დაცული იქნება ჩოფის ვირუსისგან. არასამთავრობო ორგანიზაცია ტოლერანტის მენეჯერი გოჩან ათენაძე ადგილობრივ თვითმმართველობას პრობლემის გადაჭრის რამდენიმე გზას თავაზობს. მისი განმარტებით კარგი გამოსავალი 4 ფეხა მეგობრების სტერილიზაციაა. კარგად არის ეს საკითხი მოგვარებული დასავლეთ ევროპის ქვეყნებში და დიდი ხანია მოგვარებულია. ამიტომ მე ურჩევდი ვისაც უნდა რომ ესაკითხი მოგზაურებს გადაწყდეს, ქალაქის მესოურებს, მუნიციპალიტეტების მესოურებს, დაინტერესდნენ იმ მექანიზმებით, როგორ არის გადაწყვეტილი ამ ესაკითხი სხვა ქვეყნებში. ისინი სისტემატიურად კვებავენ ქუჩაში, ყრიან ესეთ ადგილებში, ეს ძაღლების თავშესაპარია, საკვებს, რომელიც იწვევს შემდგომ უნაყოფობას.